მოგიჯეროთ, ხო? კი, აქ ჩამოვალ. რა პირადი სახლში მივიდეს ახლა როგორ მადლობა. კარგად. ტაქსი ხარ? ჰა? ტაქსი ხო ხარ? დავამთავრე რა უკვე მუშაობა. აი, აქ ვინაობაში 5 წუთის გზა არის რა. ხო, მაგრამ დავამთავრე ბოდიში რა. აი, კაცურად რა. გამოძახებაზე მუშაობ მარტო რა. ქეში არ მოვსე, ქეში, დავი, დავი, წავედი. აი რა დავი, დავი, ეს უკან გადავდო, ხო? ხო, მე გადავდე. აჰა. ფუ. საით მიდით? წინ. წინ სად? ზემოთ რა. ახ ბიჭო რა. შუაღამეს რომ მოუნდებათ ხოლმე რა თან რა. ახმელიაზე ვარ ბიჭო, თან გიტრაკებენ რა, კაროჩე რა, არ ვიცი რა. კიდევ კაი რო აქ დამხვდი, კიდევ კაი რა. აქ ვიყავი პოლიციის განყოფილებაში. არა, რამე კი არა. ჯარიმა გამომიწერეს პროსტა და რაღაცა სისულელე, მაგრამ დილას გამაღვიძეს ბიჭო, დილა უთენია ვიღაც ტიპი მირეკავს. დღესო მოდიო გინდა თუ არა განყოფილებაში. რაღაცეებს მელაპარაკება სახელს მეუბნება თავისას. ამ სახელებს კიდე ვერ ვიმახსოვრებ ბიჭო და ვაფშე რაში მჭირდება სახელი კაცის, რომელსაც ერთხელ ხვდები ცხოვრებაში, ა? აი მითხარი რა, მჭირდება რამეში? არ მჭირდება. კაროჩე რა. ვაფშე რაზე დამაჯარიმეს იცი? რაზე? არ იცი, საიდან გეცოდინება, გეტყვი ახლა. წინა თვეში იყო ჩემი დაბადების დღე. ა? წავედით ბიჭები, დავლიეთ, მოვწიეთ, ვიგულავეთ რამე აქეთ იქით, ა? აღმოვჩნდით კაროჩე პარკში. ამაზე ხარ და ჩემმა ძმაკაცმა უცებ რა გააძრო? კრასკები რო არის, რა რა ქვია მას? პულვერიზატორი. ხო, პულვერიზატორი. ხო და დავაი მივხატოთ ყველაფერი, მივხატ, მოვხატოთ, გავალამაზოთ ქალაქი. ფიქრობ, ჩემთვის რაღაცა დიდი თეთრი კედელი ვიპოვეთ რა და დავაი დავიწყეთ ბიჭო, ხო ასე ხარ, ბედნიერი ვარ დაბადების დღეა. გულაობ რა. არა? ამ დროს იჩიდება სამი მენტი ბიჭო. და რა შვებითო ბიჭო? რა შვებით რა ხატავთ, რას უნდა ვშვებოდეთ, მაგრამ ჭუჭუებს რატო ხატავ ბავშვების პარკშიო? ჯერ ერთი ბიჭო ბავშვების პარკი რას ნიშნავს? მოზარდებს რა არა გვაქვს უფლება რომ ვიყოთ? მერე მეორე ვისი მოხატული გონიათ ერთ ძალიან მაინტერესებს. აი ვინ ხატავს ამ ყველაფერს? აი მოზარდები და ბავშვები. ო, მეც მაგას ვამბობ ბიჭო. უხსნი პატიოსნად, წესიერად, კულტურულად. ერთი იყო არ დავევასე რა. აი მიყურებს ნასტირნად რაღაცნაირად და დავაი დავაკავოთ. მეორეც არ აყვა. ო, დავაი დავაკავოთო ბიჭო. რა არ და რის გამო არა რა დავაშავე ამის და დავატირე არაფერი ხო? ახ, მე ვთქვი, კაი, არაფერი. ჩემ ფეხი ჩაგიჯდებით მე ვთქვი მანქანაში თო ვაფშე პრობლემა არაა, მაგრამ რის გამო? აი რის გამო? ხო და დამაჯარიმეს 1000 ლარით რა. ხო. ხო, 200 ხატვის გამო, დანარჩენი შეურაცხყოფის გამო. რა ის შეურაცხყოფა თო? რა ის შეურაცხყოფა? ვაფშე რანაირი პოლიციელი ხარ მაგას თუ შეურაცხყოფად აღიქვავ რა? თან დაბადების დღეზე კაცს დაბადების დღე რო აქვს, სიდისი ხო უნდა ქონდეს რა. უნდა რამდენის გახდი? ჰა? რამდენის გახდი? აუ აგე მაღაზიასა გამიჩერე კაცურად რა. ვა, რა შენ რა ბიჭო რა ჩამოვხსენე დეპრესია მაწუხებს ხო ეს? რატო შენი დეპრესია? მე მაგას გეუბნები რა, გაკლიო, უთვალყურეობა გაკლიო. მე ხანამდე ვიგებდი. სახლში რამ გამაჩერე. სახლში უნდა იყო წიგნები წაიკითხოთ, რაღაცეები კინოს მართალია, ეგრე არ არის. ძმაო, მერე შენ რა საკითხი? მე მივდივარ. დადიხარ აქეთ იქეთ გახლავთ ბრალი. ეხლა ფროლს ვარ მე? არა. ხო, სად მიდიხარ რა? გავი ზემოთ უბანში სახლისკენ მივდივარ. როგორ წამოვა ვაფშე? პროსტა არ დააჯდე მანდ პარკია რა. ეს ჩვენი ძმაკაცია კოტე, ჩვენთან ერთად წავალ, ხარაშო? კოტე, ხურდა გაქვს? ჰა? არა? შენა? ბიჭო მაქვს რა. მომე რა. ჯიგარა. მოიცა მოდი ხარ თუ კი, მეცა. აუ მან მაგრამ მოგიტყნა ხო ტვინი? ბიჭო რავი ჩამიჯდა რა. რას ჩაისვი მერე? რავი სახლში მივდიოდი და ჩამიჯდა. აა იჯდებოდი ეხლა სახლში მერე, ბუდი, ტელევიზორი, ეხლა მაგის მაგივრად ველოდებით ამ ყლეს. აი რა ეწევი? სად წავიდა ეს? არ ვიცი, ეწევი სიგარეტს? არა. არც მე არ მოწიო? ბოლტის ტაქსია რა, მადლობა რომ არ ვეწევით. აა რა ვიცი, საპატრიარქოს ტაქსი ხო არ არის და რა უბედურებაა. აი. დავაი, პაგნალი რა. დავაი. ფუ. ხო და კაროჩე დილას გამაღვიძეს ბიჭო რა. დილა უთენი არ ველოდი ძმა ვაფშე რა. და ეხლა სად მივდივართ? წინ რა. წინ სად? აუ წინ სად, წინ რა. გუშინ ბიჭო რაღაც პატარა ფული შევაგროვეთ ბიჭებმა რა. დალევას ვაპირებდით. ხო რა? არა, მე ვაფშე არ ვაპირებდი სიმართლე ვითხრა დალევას არ მინდოდა რა, მაგრამ არ გამოვიდა რაღაცნაირად ეგეთი სიტუაცია იყო, სხვანაირად არ გამოდიოდა იქ ბიძა ჩემი მოვიდა თავის ძმაკაცთან ერთად. ამ კაცს ცოლი გარდაეცვალა ამასთან ერთად რაღაცნაირად ეგეთ ხასიათზე იყო ხო ხვდები რა და მე ვთქვი ახლა კაცს როგორ გაუტეხო ორ ჭიქას დავლევ, მერე მივალ რა. ეს ტიპი მირეკავს ბიჭო, მირეკავს არ ჩერდება რა, წარმოიდგინე რა. მოდი, მოდი, ხო მოვალ აბა რას ვიზამ რა, ხო არ გადაგაგდებ, როდის ვინ გადამიგდია ერთი, არა ვარ მე გადამგდები კაცი. შენ იმ თემას ბაზრობ, ხო? რა თემას? იმაში რო დააგიბარეს, რა ქვია, განყოფილებაში. ო, მაგას ვბაზრობ, ხო. მივედი კაროჩე, რა ცოტა დამოკვინდა, მაგრამ მივედი. ურეკავ. სადა ხარ მეთქვი? გასული ვარო. რას ქვია გასული ხარ? დამიბარე, ხო? მთელი დღეა მირეკავ. მეუბნები მოდი, მოდი, მოდი. პატივი გეცი, ხალხი დავტოვე, წამოვედი, ხო და შენ კიდე გასული ხარ ამის დედავატირე? როგორ შეიძლება ეგ? ხო იქნებ არ ეცალა. რა არ ეცალა? აბა რატომ მირეკავდა მაშინ მთელი დღე? მაგრამ კაროჩე, ეხა მეორედ რომ მე იქ მიმსვლელი არ ვიყავი, ეგ ფაიზაღი იყო რა. იქ რაღაცა ის იყო, რა ქვია. სკამი იყო. ჩამოვჯექი ველოდები ძმაო ჩემთვის რა, წყნარად მშვიდად. გავიდა ერთი საათი, გავიდა რა საათ ნახევარი გავიდა დაჟე. ვიღაც ტიპი მოვიდა. შენ ვაქო რას აკეთებ? მე ვთქვი რას ვაკეთებ, თქვენ ძმაკაცს ველოდები, ვიღაცა თქვენიანმა დამირეკა. მე ვთქვი რომ მოდიო. ჰა? ბიჭო, ტიპი რაღაცნაირად მიყურებს რა, რაღაცა არ დაევასა, რა ვიცი რა არ დაევასა, ქუდი არ დაევასა, რა ვიცი. ხო? ვიღაცა არისო ბიჭო, შენი პოლიციელიო? ვიღაცა რას ნიშნავს? მე ვთქვი ხა სახელი არ მახსოვს, ბოდიში, ნომერი ვიცი, თუ კიდე დაურეკავ დაგალაპარაკებ, მე ვთქვი. ხო და არა, ვაფშე იქ გადიო გარეთ დაელოდეო რა. გარეთ დაველოდე დამიწყო ბიჭო, ქაჩა მიქაჩება რა წარმოიდგინე რა, კაროჩე რა. ხო და რაო საბოლოოდ. ყლეების დახატვის გამო გიჭერენ თო? რა მიჭერენ ბიჭო, ჯარიმა გამოწერეს. მაგრამ ვერ ხვდები რის გამო ძმაო, მაგაშია საქმე. რა რის გამო თო? მთელი ქალაქი ყლეებით არის მოხატული. რა ყლეებით? მე ეგ არ დამიხატია. აბა რა დახატ? ჯეკას ვხატავდითო? რა ჯეკა ბიჭო, შენ შიქ ხო არა? მენა ყლე იყო. რა იყო ყლე? ჩემ ძავს ვხატავდი, ჯეკას ვხატავდი. მართალია ყურების დახატვა ვერ მოვასწარე, ისე დროს მოვიდნენ ისინი რა. თან მიფიქრე რაღაცა ბავშვებს გაუსწორდებათ რა. ცხოველები ხო უყვართ ბავშვებს არა? აუ, კაროჩე რა, ეგრე არ იყო ძმაო რა. რას მეუბნები რა? აა ბავშვების გასწორება თუ გინდოდა დაგეხატა სპილო ან ჟირაფი ან რა ვიცი მე ნებისმიერი. ჯეკა დავხატეთო? შენც იქ არ იყავი? დაგიხატია ბიჭო ჯეკა მე იქ რო ვიყავი მაგიტო გეუბნები ბიჭო ძაღლი კი არა იყო კუტუ. რანაირად იყო ბიჭო კუტუ? რახან ყურები არ ქონდა? არა, იმიტომ რომ იყო კუტუ. ე ძმაო რა, მაიცა რა. ჯეკა იყო თო. მე ჯეკასავით არავინ არ მიყვარდა ვაფშე რა, რო იცოდე რა. კაი, კაი, მოგვეყო რა, ტვინი მოიტყნა მძღოლს. ვისა, ამას? მძღოლს. არა თო ეს ჩვენი ძმა არის. დღეს იცი როგორ გამიგო ბიჭო? ვერ წარმოიდგენ. აი ძმობას გაფიცებ რა, შენი აზრით ეხა რა. შეიძლება რომ კაცს ჯარიმა აკიდო, იმიტომ რომ დახატა ძაღლი ბიჭო. ბიჭო, რავი, იდეაში ძაღლების დახატვაც არაკანონიერია. რა კანონიერი? ნებართვა უნდა რა. რა ის ნებართვა უნდა ბიჭო, არ გამაგიჟო. მაგიჟებთ თქვენ ძმაო, გეუბნები რა. ბიჭო, მთელი ქვეყანა კრასკაშია. გათხრილი რაღა მემაჯარიმე. არა, მე მაგიტომ მოგვინდა რა. რა? და მერე ღირდა, გიღირდა 1000 ლარა. იასნა ღირდა თო. როგორ არ ღირდა? ჯეკას გამო 1000-ის და მეტიც. აით რა მეგობრებო, კიდევ გაფიცებ რა. ხვდები რომ უაზრობაა და აი რავი მეც სულ მაჯარიმებენ ხოლმე ეგრე. ხო. ხო, რავი. პრაქტიკულად პატრულისთვის ვმუშაობ რა. ხო. დაჟე გუშინ წინ დამაჯარიმეს აი რაღაც უაზროდ. ნაბერეჟნიდან დავდიოდი თავდაცვის სამინისტროსთან. ჰმ. სან რაღაც წყვეტილი ხაზი არის 3 მეტრიანი. კონკრეტულად ეგ თუ არ გადაკვეთე, ეგრევე გაჯარიმებენ რა. თან არავის არც მოძრაობაში არ უშლი, არც საფრთხეს არ უქმნი, რა ვიცი რა, კაროჩე რაღაც უაზრო ხაზია რა. აი, ისე. ო ეგრეა, ეგრე, ეგ ხაზები ვაფშე. მერე კიდე ჯერ ერთი ჩემ დახაზულზე რო ატრაკებენ, ბიჭო, რაღაცა მივკრასკე რა. თან ყველგან კამერები რო აყენია ბიჭო რა. ეგ კამერებიც არის ფულის მახეც, მაო. მაგიტო არის ყველაფერი საერთოდ რა. ეგ კამერებიც ვაფშე რისთვისაა შენი ეს მოგონილი? მაგიტო თო რომ ხალხს იმას ქრენ, რა ქვია, ჯარიმები აკირონ, ფული გააკეთონ რა. მაგისთვის აბა რისთვის მეტი მძღოლი, მეტი ჯარიმა. იასნა ბიჭო. ჯარიმა კიდე ფულია. აბა რა, ამ პატრულსაც სუყლეზე კიდეა ვერ ხედავ შუა ქუჩაში ხალხი რეებს აკეთებს. ყოველ შემთხვევაში ძმაო, აი ეგ პოლიციელი ხო ვინც გამაგდო, ეგ იმენა არასწორი კაცი იყო რა. იმიტომ კი არა რომ პოლიციელია და რაღაც არა, ვაფშე მაგა შევეცი, მაგრამ აი ეგ ლიჩნად იმენა ხო, იყო პიროვნულად ყლე რა. ბიჭო რა შვება? აი ყლე ეს აა მაგალითი იყო ეხა ეს ყლის რა. ვაფშე ყლე ხო მრავალფეროვანი რამეა რა. ყლე ნებისმიერი შეიძლება იყოს, გინდა პოლიციელი, გინდა ქირურგი, გინდა რა ვიცი, მასწავლებელი, ტაქსის მძღოლიც თო. ოღონდ ბიჭებო, საით მიდიხართ ეხა მიხარით? ჩვენ? ჩვენ წინ კოტე შენ აქ არ ჩამოდიხარ? აა მე აქ გამიჩერე, აქ ჩამოვა რა. დავაი კოტე, დავაი. აბა ჰე. მე ცოტა წინ მინდა რა, იქ სადარბაზოსთან რა. მაგრამ ამას რა უნდოდა ბიჭო შუაღამისას ქუჩაში რა. ეხ. ისე რომელი საათია? 12 ხდება. ვახ ჩემ, ესე გვიანია თო. ბოდიში რა ბრატ, ამდენი გატარა რა. არა უშავს. არა, როგორ არა უშავს ახლა. ისე შენ რომელზე ამთავრებ ხოლმე? რავი, დაახლოებით ამ დროისთვის. მართლადო? მე როგორ შეიძლება ძმაო ეგრე? იცი რა? მამაჩემი იყო ტაქსისტი. ყოველთვის იცი რას მეუბნებოდა? სახლშიო უნდა მოხვიდე არა უგვიანეს 9 საათისაო, როცა ტაქსისტი ხარო. და რატო? რატო? იმიტომ რომ 9 საათის მერე აი ვაფშე ყველა ყლე ვინც ქალაქშია, ხო? გარეთ გამოიყრება ეგრევე, ვითხრები ვით არიან ბიჭო რა. ხო? ო, ეგრეა. აი, აი იმ სადარბაზოსთან მინდა რა. რა ძმაო? ჯიგარი ხარ რა, კაი კაცი ხარ მართლა რა. წავედი მე. აბა კარგად. აბა ე. მაიცა, მაიცა. შენი აზრი მაინტერესებს რა, აი ვერ წავალ ახლა ისე. აი, კაცურად, ეხა ეს ძაღლს უფრო გავს თუ ყლეს? დაჩაუნდი არ არის? ვინა? ჯიში ძაღლის. ჯიში, რავი, საკაიფო, თეთრი რა. ხო, რავი, გავს კი. ხო? ხო, მართლა კაი კაცი ხარ შენ რა. ზაღო, გაიხარე. სულ მწვანეზე გელოს, სულ მწვანეზე. .